ოლიმპიური ცეცხლი საქართველოს მასშტაბით მოგზაურობას განაგრძობს. გუშინ ესტაფეტას სამხრეთ საქართველომ უმასპინძლა ჩირაღდანს რაბათის ციხეში საზეიმო დახვედრა მოუწყო, სადაც მასშტაბური კონცერტი გაიმართა. შეგახსენებთ, ოლიმპიური ცეცხლი ათენიდან საქართველოში 26 მაისს ჩამოვიდა და 700-მდე მეტ ჩირაღდნის მეშვეობით მთელ საქართველოს მოივლის. უკვე დადგა ის მომენტი, როცა ცეცხლი უკვე რაბათშია შემოსული. ოლიმპიურმა ცეცხლმა გაანათა ეს ბრწყინვალე ადგილი, ჩვენი ისტორია, ჩვენი წარსული, ჩვენი მომავალი, რადგან აქ დღეს ჩვენი მომავალი იბადება. დღეს საქართველოში ბედნიერება, სიკეთე, ჩვენი გამარჯვება აქ იბადება დღეს ამ ცეცხლთან. მართლაც ბრწყინვალე სახალხო დღესასწაულია და მიხარია, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად ხვდება ოლიმპიურ ცეცხლს და ხედავთ რამხელა ზეიმი მოეწყო. აქედან რა თქმა უნდა მოივლის მთლიანად სამცხე-ჯავახეთის რეგიონს, გადავა ქვემო ქართლში და ეს ორთმიანი ზეიმი მართლაც ზეიმად იქცა სრულიად საქართველოში და ამაყი ვარ სწორედ ამით.